აბა ვის ახსოვს პირველი რა უნდა გვახსოვდეს ქეთევანი ღმერთის დრო მეორე დუმარება ანუ სიჩუმე ხო გახსოვთ მესამე თვით დამდავლება ყოჩახ მეოთხე ცოტა ძნელი სათქმელია ქეთევანი ღმერთთან შეხვედრას ვეძახით ყველაფერს როცა მიზანი ღმერთთან შეხვედრა ასე ერთი სიტყვით არ ითქმება ეს და მოდი ამაში მე მოგეხმარებით აი უფრო როგორი რაღაცა იცი აი გარე სამყაროსგან უნდა ყურადღება მოწყვიტო აღარ უნდა გქონდეს მინისტრის იმედი მეგობრის იმედი დედის იმედი იმის ამედი ამის იმედი და მთელი იმედი და ყურადღება უნდა გადავიდეს ღმერთზე აი ასე უნდა შენს მეტი უკვე ვეღარავინ მთელი ყურადღება გადმოდის ღვთისკენ და მოდი ასეთი სიტყვა მოვიფიქროთ აი მთელი გულით რო შესძახა ბალტიმეოსმა უსინათლო ბალტიმეოს ხო გახსოვთ ისეთი გულით დაიძახა რომ პირდაპირ ღმერთს გააგებინა განა ხმამაღლა რო დაიძახა მაგით გაიგო იმან გულით დაიძახა და ღმერთი ეგრევე გებულობს გულის დაძახილს ანუ ხო ხვდებით აი იმას არაფრის იმედი აღარ ქონდა ყველაფერზე ხელი ჩაიქნია უიმედოდ დარჩა და ოღონდ არ დაკარგა ყველაზე მთავარი იმედი ვისი იმედი ღმერთის იმედი და გულში დაუძახა გულში როგორც დაუძახებ მაშინვე შენთან არის ღმერთი აი ამას გვასწავლის ხო მოკლედ ეგ უფრო იმდენად აი სიტყვით იმ პრაქტიკულ სიტყვას ერთ სიტყვას ვერ გამოთქვამს რომ ისე დავიმახსოვროთ ერთი სიტყვით და მოდი ყურადღება რომ მიუმართოთ მთლიანად ყურადღება და იმედი მთლიანად ღმერთისკენ რომ გადავიტანოთ და სხვა არაფრისკენ ხო ალბათ უფრო მინდობა უფლის მინდობა ეხლა მეხუთეზე გადავდივართ აი აქაც ნახე როგორ არის ლოცვას ხო ამბობთ ხო და ლოცვა უნდა მიუმართოთო სიღრმისკენ მაგრამ არა სისკენო ახლა როგორ გვეუბნება ღმერთისკენ ცაში ან ღმერთისკენ სადღაც შორს არამედ ღმერთისკენ რომელიც უფრო ახლო არის ჩვენთან ვიდრე ამას ჩვენ ვაცნობიერებთ აი ჩვენ ხო ხშირად გონია რომ მიტოვებული ვართ ღმერთისკენ იმიტომ რომ აჰა ვხედავთ და რა ვიცი არსად არ არის ეს ღმერთი და ხალხი იძახს აბა როგორ ვირწმუნო ერთი კაცი მეუბნება აი დამენახოსო და ვირწმუნება ეხლა სახარება გვეუბნება ნახეთ ჩვენ არაერთხელ ვთქვით რომ მოახლოებულია ღვთის სასუფეველი ნიშნავს ღვთის სასუფეველი ჩვენშია საერთოდ აი ამაზეა ლაპარაკი რომ თუ ღვთის სასუფეველი ჩვენშია თუ ღვთის სასუფეველის პოვნა საკუთარ თავში ვერ შევძლებთ ესე იგი ვერც სასუფეველში ვერ მოხვდებით ანუ მარტივად რო ვთქვა თუ ამ ცხოვრებაში შენ ვერ იპოვე სასუფეველი ანუ ღმერთი სასუფეველი ღმერთია სინამდვილეში ღმერთთან მყოფობა ვერც იქ ვერ მოხვდებიო იქ არანაირი შანსი არ აქვს აი ესეთი ანუ სამოთხე და სასუფეველი მდგომარეობაა და არა ადგილის შეცვლა მდგომარეობა უნდა შეიცვალო შენ თუ ასე ეტყვი აბა დამენახე და რაღაცა იგივე დამენახე გაყვება იქაც და ვერ მოიპოვე მაგრამ შენ თუ ცნებებთა დაცვით იცხოვებ და გულის სიღრმისკენ წახვალ რომ ღმერთი დაინახო ღმერთს დაინახავ შენი გულიც სასუფეველი გახდება თუ ღმერთი შემოვიდა ეგრევე და იქაც სასუფეველში მოხვდები იოანე ოქროპირი წმინდა იპოვე საკუთარი გულის კარი გახსოვთ სულ მაგას ვიძახი გულის კარი და მიხვდები რომ ის ცათა სასუფეველის კარია ანუ არც ზეცისკენ აქვს ყურადღება მიპყრობილი არც კაცისკენ არც ქალისკენ არც მზისკენ არც კერპისკენ პრეზიდენტისკენ დირექტორისკენ თუ ასე შემდეგ შენ გულში გაქვს საქმე აი ლოცვაც აქეთ უნდა იყოს მიმართული რატო იმიტომ რომ გულის კარი და სასუფეველის კარი ერთი და იგივეა გააღებ გულის კარს ესე იგი ღმერთი აქ არის და სასუფეველში უკვე მოხვდები აი აქვე ამაზე კარგი რა უნდა გითხრას კაცო ლოცვის სიტყვა ის არისაო ეხლა უყური აი რა არის ლოცვის სიტყვა წარმოვიდგინე რომ გიორგის ვესწრი ეხლა ისარს მოვშვილდე შვილდი ის არის და უყური ეხლა რომ ის ზუსტად სიღრმისკენ უნდა დაუმიზნო ანუ იქით და იქით კი არაო აი გულში უნდა დაუმიზნო შიგნითო
იქ სადაც ჩვენში ღმერთი იმყოფება. ხო თქვით ლოცვის მიზანია ღმერთთან შეხვედრა. აი აქ უნდა მოხდეს ეს შეხვედრა, სხვაგან არ მოხდებაო, გარეთ ნუ ეძებ ამ შეხვედრის ადგილს. ესე ნუ წარმოიდგენ, რომ თითქოს იქ ღმერთი გელოდება და მიხვალ დაждები და დაისაუბრებ. ეს შეხვედრა უნდა მოხდეს გულში. გასაგებია შენში ღრმა, შინაგანად, სიღრმეში. ხო იქ სადაც ჩვენში ღმერთი იმყოფება, ის არის რაც შეიძლება დიდი ძალით უნდა იყოს ნატყორცნი, რათა რაც შეიძლება ღრმად განვიგმიროთ საკუთარი თავიო. აქ რაზეა ლაპარაკი? საკუთარი თავის მოკლაზე იგულისხმება, რომ შენში არსებული ქვენა, ანუ მიწიერი მიდრეკილებები მოკლა. მთელი ვეფხისტყაოსანი ხო ამაზეა აგებული. ვეფხი ხო სიმბოლოა ქვენა ბუნების. და რო კლავს ვეფხს და ატყავებს და ზეგი იცვავს, ანუ ნიშნავს, რომ მას 10 მცნება სულ ახსოვს. აი 10 მცნება აცვი, არა უიწყდება. და თავის ყველა წინააღმდეგობას, 10 მცნების წინააღმდეგობას, აი ამას ებრძვის. ანუ დაახლოებით რა არის, იცი? ვაშკაციაო, ძლიერიაო, ვინც მტერი დაამარცხაო, მაგრამ ძლეთამძლეა, ვინც საკუთარი თავი დაამარცხაო. რა არის საკუთარი თავის დამარცხება? საკუთარი თავის დამარცხება არის შენ რო გინდა რომ დაისვენო და ამ დროს რო შრომობ, შენ რო გინდა რომ არ ილოცო და დაატან ძალას და აიღებ იმ ლოცს, შენ რო გინდა რომ ერთ შაბათ-კვირა რაღა დამჩა და ისიც ტაძარში წავიდე, ესე იგი გინდა რომ სახში დარჩე და ინებიურო, ხო? დაატანე ძალა და წახვედი ერთხელ ორჯერ, 10ჯერ და ბოლოს ისე შეეჩვიე რომ აღარ შეგიძლია ტაძრის გარეშე, ხო? ვინც ხშირად დადის და არასდენ კვირას და ასე 7ჯერ, 8ჯერ, 10ჯერ, 20ჯერ, იმისთვის ეს უკვე სუნთქვასავით აუცილებელი ხდება. იმას ვერ წარმოუდგენია, რატო არ უნდა წავიდეს. იმიტომ რომ დასვენება არ არის იმაზე კარგი. ტაძარში რო ისვენებ, ასე ვერსად ვერ ისვენებ. აი ამას ქვია უკვე მრევლიაო, უკვე ამაზე ითქმება. ეხლა მეექვსე თემა. შევარჩიოთ სიტყვებიო ქეთევანი. ეხლა უყურე რა მაგარი რაღაცა. აი ვთქვათ, მინდა რომ ანას ჩემი საუკეთესო დამოკიდებულება მასწავლებელმა მოსწავლეს გაუზიარო, ხო? ხო და თუ მე არ შევარჩიე სიტყვები, გამომივა რაც მინდა იმის განხორციელება? კაი უფრო კარს გეტყვით. მოკლედ ჩემი ყვარდა გოგო რა და არა ვარ ჯერ დაქორწინებული და ზეგი შეივნოთ ეხლა და გადავწყვიტე რომ ბოლო-ბოლო უკვე იმის გარეშე აღარ შემიძლია და უნდა აუხსნა სიყვარული. ხო ესე იწყება. გოგო ელოდება, ხო? მე რა ვიცი ეხლა კი თბილად მეკცევა, მაგრამ ჯერ ხო უნდა მითხრასა რა გავარკვიო. გოგოც ელოდება უკვე. მოლოდინის რეჟიმშია. მაგრამ ეხლა ბიჭი ფიქრობს, მე რა ვიცი, აბა თანხმობას მეტყვი კი კარგად არის ხდება, მაგრამ ხო შეიძლება მეგობრულად უნდა 1000 პროცესი. ესე იგი ყველა ვარიანტში ეს უნდა მოხდეს რა. ბიჭმა უნდა უთხრას პირველი და მე უკვე გაირკვევა თუ გადა ღელავს ხო ადამიანი ღელავს. ეხლა შეყვარებული ბიჭი მთელი ღამე ვერ იძინებს, რომ სიტყვები უნდა შეარჩიოს. როგორ დაიწყოს? აი მაგალითად ზურიკელა მე ბებია და ილიკო და ილარიონში ძაღლის თემა წამოჭრა და აი ჩემ მურიას ძალიან უყვარხარო. ხო და მე ვთქვა მე შენ მურიას კი უყვარვარო, მაგრამ მე გოგომაც გამოიწვია. შენ როგორ ახარო? მეც მიყვარხარო უთხრა და ცოტა ადვილად ძაღლით ესე ადვილად გამოძრა. ხო ანუ ესე იგი რაღაცა თემა უნდა, ანუ სიტყვებს უნდა შერჩევა. ხო შეიძლება ცოტა ცუდად რომ მოგივიდეს, ხო ყველაფერი ჩაიშალოს იქ. იმას ეწყინა რაღაც აეთრი აქედან და მე დაიძაბა სიტუაცია და რაღაც. ან ის გინდოდა და სხვა უთხარი გააფუჭა ყველაფერი რა. ხო არის, ანუ აი აქაც წარმოიდგინე, ეს ყველაზე სათუთი თემაა. ის ახლა შეყვარებულია, ან გამოყვება, ან არა, შეიძლება სხვას უთხრა და რაღაცა და მე მაგრამ გადამწყვეტი მომენტია, ღმერთია ეს. მიხვდით? ამიტომ ყველაზე კაი შერჩევა აი აქ უნდა სიტყვებს და ნახე ახლა რა მაგარი რაღაცაა. რატო უნდა ახლა ესე იგიო, პირველ რიგშიო, ისეთი სიტყვები უნდა შეარჩიო ლოცვის დროსო, რომ საკადრისი იყოსო უფლისთვის. ნახე რა მაგარია, საკადრისი. არ არის აუცილებელი შენი სიტყვები იყოსო. იყოს წმინდანის სიტყვები, მთავარია ჯერ ის სიტყვა შენ გულს ხვდებოდეს. თუ შენ გულს არ ხვდება ეს სიტყვა, შენ მიატან გულამდე ეს სიტყვა, მიხვდი საყვარელო? აი ისე ცოცხალი ლოცვა არ გამოგივა. ამიტომ იმას თუ არ დააკვირდი, რას კითხულობ? როგორ მოხდება ის სიტყვა შენს გულს? კიდევ ვიმეორებ, შენ თუ შეყვარებულზე ფიქრობ და ამ ლოცვებს ჩქარჩქარა კითხულობ, ისე ჩაამთავრებ
ერთ სამ თავგადასავალს მოასწრებ იმ შენ შეყვარებულთან მაგრამ არაფერი ღმერთამდე ვერ ანუ ლოცვას ცოცხალი ლოცვა ვერ შედგება ამიტომ აი ამ დროს სიტყვები უნდა შეირჩესო და ჯერ პირველ რიგში უნდა დაიწყო ამოკითხვა იმ სიტყვების რომელიც სიტყვები ხდება შენ გულს აი მაგალითად ჩემ გულს რა სიტყვები ხდება ერთ საიდუმლო უნდა გაგიმჟღავნოთ გული წმინდაი დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსაო ეს არის 50 ფსალმონის ხო მოკლედ ხო ეხლა ჩემ გულს ეს ხდება და ამის გულს რაღაც სხვა ხდება იმის გულს სხვა ხდება მიხდი ეს უნდა დაიჭირო და ეს სიტყვა უნდა მოძებნო შეარჩიო სიტყვები მიხდი ღმერთისთვის უნდა რაღაცა სიტყვა ეხლა ჩვენ დავიწყებთ უკვე ღმერთის სახელის მოძიებას შემდეგზე უკვე ეგ აქვს უკვე დავამთავრებთ შემდეგზე ეხლა ნახეთ მე საჭიროა მთელი ჩვენი გული დავაუნჯოთ ამ ლოცვაში რომელიც მოიცავს მთელ ჩვენს გონებას მთელ ჩვენს გულს ამიტომ თქვენ დასაწყისთვის მოიფიქრეთ ლოცვის რომელიმე სიტყვები ნიშნავს თქვენთვის რაიმე ისეთი შეწირვაც ღმერთისთვის შეგიძლიათ ანუ რაღაცა უნდა შეწირო ღმერთს და სინამდვილეში ღმერთს წირავ ამ სიტყვებს აი ამისთვის უნდა შეარჩიო ეს სიტყვები აი მაგალითად რა მადლობა მამაო შენ ხო ჩემი მშობელი ხარ ჩემი მზრუნველი ჩემი საყვარელი ჩემზე ფიქრო მე ვინა ვარ ცოდვილი და შენ ეხლა მაგის უფლებას მაძლევ რომ მე შენ გელაპარაკო არ არის უკვე ლოცვა მე რა მაგის ღირსი ვარ მე არა ვარ მაგ რატომ მანებიურებ უფალო მე ხო არაფერი არ გამიკეთებია სასიკეთო რატო დაგყავარ ხელით ასეთი თბილი ხელი რო გაქვს საყვარელი სურო ზრუნა ყველაფერში შენი მზრუნველობა აბა დააკვირდი თუ არა ძალიან ადვილად მიხვდები რომ უფალს ძალიან უყვარხარ პატარა დაკვირვება უნდა ხო თუ რამდენად გრძნობიარად ხვდებიან ისინი თქვენ გულსო ეხლა უყურე თუ შენ გულსო არ ხვდებაო ეს სიტყვები რაც წაიკითხეო მაშინ შენ ისეთ სიტყვას იტყვი რომ ღმერთამდე მიაღწიოსო თუ შენ გულისთვის ვერ მოგიხვედრებია და შენ ღმერთამდე მიაღწევ აი ნახეთ როგორი ხო და მაშინ თუ შერჩეული ლოცვის სწორედ გამოყენებას ისწავლით ამასთან შეძლებთ რომ ლოცვისთვის განკუთვნილი დრო მთლიანად ღმერთისკენ მიმართოთ ღვთის შემეცნება იმდენად გაიზრდება თქვენში რომ აი შეიძლება მეგობრები მოგივიდნენ ხმაურია მაგრამ აქ სულ ღმერთი გიზის რაღაცა გტკივა აქ ანუ არ გავიწყებს მე აქა ვარ ანუ ამიტომ აი კი მეგობრებთან მოხევი და სიტყვაზე რაღაცა უწმაწურად საუბრობენ მაგრამ შენ არ ამოგივა არასდროს ეს სიტყვა იმიტომ რომ ისო გაყვებაო სულ აქ არის შენ ამის ის გაგიჩნდება აი ცუდად მოგხვდება და წამოხვალ სადაც ასე ლაპარაკ ყველას ხო არა თუ გაჩვენდით და ნუ ამბობთ მაგ სიტყვა ხა თუ მეგობრები არიან კი ერთხელ ეტყვი ორჯერ ეტყვი და მესამედ აღარ იტყვიან ერთი მეგობარიც როცა არის ეკლესიური ოღონდ მართლა ნამდვილი ეკლესიური სამეგობრო მთლიანად ბილ სიტყვაობას გადაეჩვეო ეს არის 100%-იანი ერთი ოჯახის წევრიც რო არის ნამდვილი ქრისტიანი იმ ოჯახში ცოტა ხანში გინება აღარ იქნება კამათი აღარ იქნება ეს ყველა ვარიანტი თუ არ მოდის შედეგი შენი ბრალია სხვას მოაბრალებ სჯობია შენ გულზე იმუშაო როგორც გაწმენდ იმპულს აუცილებლად მთელი ოჯახი შეიცვლება იმიტომ რომ ერთ წმინდა გულს 1000-ობით გულის გაწმენდა შეუძლია ჩემო ძვირფასები ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი ჩვენ კი როგორ ავართ იცი სხვისი გამოსწორება გვინდა და არა ჩვენი ეს ადვილია ამა შენი თავი გამოასწორე ამ დროს ნახე შენი თავი შენ გეკუთვნის ნახე რა მაგარი არავისი არ ახარ და მიდი იმუშავე აჰა გული შენ ხელშია დრო შენ ხელშია დაახუჭე თვალები პირდაპირ ხო არ იძინებ აჰა დაწეკი აჰა შენ და ღმერთი ხარ და გული მიდი იმუშავე ერთი 10 წუთი ხო პირდაპირ ვერ დაიძინებ 10 წუთი ცოტა 10 წუთი შეიძლება სიღრმეებში შეხვიდე და იესოს ლოცვით აი ესეთ კბილა და გონება ხო იცით რა არის შენ გძინავს და გონება მთელი ღამე ლოცულობს გაიღვიძებ დილით რაღაცა სუბუქათ ახარ კინაღამ გაფრინდები ცაში ისე ხარ რატო იმიტომ გონება მთელი ღამე ილოცა შენ კიდე გეძინა მართლა გეუბნები აი ესეთი მდგომარეობა არსებობს რა
ამას ვინ მიაღწევს ეგ ცალკე. ეხლა მე-7-ზე გადავდივართ. დავკონკრეტდეთ მე-6-ზე რა არის? ცოტა ბევრი მოგვიწია დღეს. შევარჩიოთ სიტყვები. ადვილია. ესე იგი, საით მივმართოთ ლოცვა, რომ ლოცვა საით მიემართება, გიო? გულისკენ მიემართება სიღრმეში. სიღრმე მიწა არის, ზეცა არის თუ გულია? გული არის. მიხვდი? ის მიწის სიღრმე. აი ხის ფესვია მიწა. შენი ფესვი გულია. როგორც მიწისთვის ფესვი ხის არის, როგორც ხისთვის ფესვი არის მიწაში, ისე შენი ფესვი არის გულში. მიხვდი? შევარჩიოთ სიტყვები უკვე თქვი და ისეთი სიტყვები, რომელიც ჯერ ჩვენ გულს მოხვდება და მე უკვე ღმერთს მივმართავთ ამ სიტყვას. შენთვის ყველაზე ტკბილი და ძვირფასი სიტყვები. მე-7 ღვთისმყოფობის განცდაო. აქ დავიმახსოვროთ კბილის ტკივილი. კბილის ტკივილი რატო არის, იცი? ყველაზე მაგრად ურტყავს თურმე ნერვს. აი, როგორ ვისაც კბილი ახლა ალბათ ყველას გამოუცდია ეს რაც არის. აი, რომ ვერ გადაიტანს სხვაზე ყურადღებას. რაც არ უნდა მაგარი თამაში იყოს ფეხბურთი და გიყვარდეს, ფეხბურთი კი უაგებთ და ნუ აი, თქვათ სხვა სპორტი რა. კალათბურთი დავწინაურდით ახლა. აი, კალათბურთში ვიგებთ და გიხარია და რა, მაგრამ კბილი რო ტკივა არაფრის დარდი არა გაქვს, ხო მართალია. იმიტომ რომ შიგნერს უტყავს რა. და არ მოგასვენ, ანუ სუკბილზე ფიქრობ, აი ესეთი ყო. სანამ არ მიხვალ და ან არ გაიყუჩებ, მარტო აი როგორც კბილის ტკივილის დროსო არ გასვენებს და სულ ამაზე ფიქრობო, ლოცვის დროს ასე სულ ღმერთზე უნდა იფიქრო, ხო, კაი შედარება. კბილის ტკივილი დავიმახსოვროთ. კბილის ტკივილი. როგორც პეტრეს ნავი, ასე დავიმახსოვროთ ლოცვის წინ ესენი უნდა გავიხსენოთ ყველა. ეხლა რას ამბობს თეოფანე დაყუდებული და საიდან მომივიდა ეს აზრი? კარგად თქვათ. ღვთისმყოფობის შეგრძნება ჩვენთვის კბილის ტკივილივით აშკარა უნდა იყოს. როგორც ეს აშკარად ხო გტკივა, აი ესე აშკარად უნდა ღვთისმყოფობას გრძნობდე შიგნით. რომ ღმერთი არსებობს. მიხვდი? მართლაც ვიდრე კბილი ტკივათ ამის დავიწყებას ვერ შეძლებთ. შეიძლება კითხულობდეთ, ალაგებდეთ, მღეროდეთ და აკეთებდეთ ნებისმიერ რამეს, კბილის ტკივილი კი განუყოფლად იქნება თქვენთან და მის დაჟინებულ არსებობას ვერსად გაექცევით. ჩვენს გულებში სწორედ ამგვარად უნდა აღზარდოთ ტკივილი. როდესაც დიდი სიხარული გეწევა, აი ძალიან შეყვარებულმა რო გითხრა, მოკლედ მიყვარხარ და წამოხვედი და ვაიმე, იმას რა დაგავიწყებს, ხო 1-2 თვე მაინც დახუჭავ, იმის სიტყვა გიდგა, გაახელდა იმის სიტყვა, მოკლედ რა. აი 1000-ჯერ გაიმეორებ, როგორ მოხდა და სულ ჩაგესმის ეს სიტყვა გამაბრუებლად. აი რო და ასევე დიდი მწუხარებაც ასეთია ბავშვები. აი ეს ბოლო მომენტები, გაშორდი ხო საყვარელ ადამიანს. სიმდენად მტკივნეულია ის, რომ აი ისიც დაუსრულებელია. და როცა ასე დიდ შთაბეჭდილებას ახდენს ადამიანზე, ნახეთ როგორია, მაშინ მთელი დღის განმავლობაში ვერ ვივიწყებთ მას. ზოგჯერ გინდა, მაგრამ ვერ ვივიწყებ. გესმის, რას გელაპარაკებიან ადამიანები, ვასრულებთ ჩვენ სამუშაოს, ვკითხულობთ, ვაკეთებთ, რეცხავთ თუ ასე შემდეგ, მაგრამ დანაკარგის ტკივილი თუ სიხარულის თროთოლვა შეყვარებულმა რო გითხრა, მიყვარხარო, სუნთქვის შემკვრელი ამბის ხსოვნა ერთი წამითაც კი არ გტოვებს. ასეთივე უნდა იყოს ღვთისმყოფობის განცდა. მიხვდი? აი ღმერთი რო არსებობს, ღმერთი რო ეხლა შენთან არის, ხო თქვით რომ საუბარი ღმერთ ლოცვა არის საუბარი ღმერთთან, ესე იგი რო დაიწყე, ესე იგი შენთან არის მორჩა. მიხვდი? ამაში ეჭვი აღარ უნდა შეიტანო. და ღვინ არის შენთან დაუფიქრდი ერთი წუთი. თვითონ ღმერთი, ვინც ეს სამყარო შექმნა. მიხვდი? და ეს უნდა სულ გახსოვდეს, რომ ის არსებობს და ის ეხლა ამ წუთას შენ წინ ადგა. აი ასეთი ძლიერი უნდა იყოს ლოცვა. ასეთი ღვთისმყოფობის განცდა, მოკლედ კბილის ტკივილივით რომ გვახსოვდეს, რა ეს დავიმახსოვროთ. მერვე, ღმერთის დღე. ღმერთის დრო ხო ვიცით? ღმერთის დრო გამოყავიო. ეხლა უკვე სხვანაირად გაზარდა და უყურე რა, გაიღვიძე დილით. პირველ რიგში მადლობა შეწირე ღმერთს და თქვი,
შეიძლება თავისით რო გათენდეს? ვისი ძალით თენდება? უფლის კურთხევა თუ არ იქნება, დედამიწა რო შეწყვიტოს ახლა ბრუნვა, მორჩა აღარ გათენდება. გაჩერდა ახლა როგორც ადგა. მორჩა. მოკლედ დაიმახსოვრეთ, რომ ყოველი დღე არის უფლის საჩუქარი. თავისით არ თენდება. ღმერთით თენდება. ახლა უყურე, აიღვიძე და ესე უნდა თქვაო. ესე არის დღე, რომელიც შექმნა ღმერთმა. ვიხარებდეთ და ვიშვებდეთ ამას შინაო, ფსალმუნის სიტყვებია. აჰა, მოგცა ახალი დღე ღმერთმა. თან იცი როგორი დღე? განუმეორებელი. არასდროს ესეთი დღე არ ყოფილა. აი დღევანდელი 19 თებერვალი ყოფილა, არ ყოფილა. 19 თებერვალი ყოფილა, მაგრამ სხვა წლის. 2021 წლის 19 თებერვალი მარტო ეხლა კეთევანდა. ერთი წლის მერე, არც ერთი დღის მერე და არც ერთი საათის მერე ეს აღარ იქნება. ანუ ორიგინალია, განუმეორებელია, ყოველი წამი ასეთია. მიხვდით? ამიტომ ნახეთ რას გვეუბნება. როდესაც ამას გააკეთებ, საკუთარ თავს საშუალება მიეცი გააცნობიერო იმის მართებულობა, რას თქვი და საკუთარ თავს მიუსადაგო. შემდეგ წამოდექი მოწესრიგდი გააკეთე ყველაფერი, რასაც ყოველდღე აკეთებ. თავიდან ხო ადეგი და მადლობა ღმერთო, აი შენი სიტყვებით რო თქვა უფრო ადვილია. ესე ადვილი. გაიღვიძე, გაიფიქრე, ვინ გაათენა? ხო შეიძლება არ გათენებულიყო. კაი, გათენებულიყო, მაგრამ შენთვის არ გათენებულიყო. იტყვის ვინმე რომ აი მე გარანტირებული ვარ რომ ხვალე გავიღვიძებ? რამდენმა იცი და დახუჭა თვალები და ვეღარ გაიღვიძა? დიდმაც და პატარამაც. ეს ჩვენზე არ არის. ეს არის ღვთის საჩუქარი. გათენდა? შენ უნდა თქვა, ვა, კიდე გათენდა ღმერთო ჩემთვის. დიდება უფალს. დიდება და მადლობა ღმერთო რომ კიდევ ერთი დღე მომეცი. იმისთვის რომ მე გულიდან უნებები მოვიშურო, გაგიღო კარები და 64 მოვიწყო გულში. ანუ შენთან დავამყარო კავშირი. კიდევ ერთი დღე მომეცა ამისთვის, ხო? ამიტომ ახლა ნახე ყველაფერი გაწეს, ახლა გააგრძელე, ხო? იბან ხელპირს ხო სიტყვაზე. ადეკ ხო ჩაიცვი ჯერ. ჩაიცვი ზამთარია ახლა. ჩაიცვი, მე ხელპირი უნდა დაიბანო, ხო, მოწესრიგდე. გააკეთე როგორც აკეთე. მაგრამ ხო გამოხვედიო ხელპირდაბანი. ისევ ღმერთი გაიხსენეო. მიხვდი, ეს დღე ხო ღმერთმა გაჩუქა. რატო დაგავიწყდა ეს ღმერთმა? რო გაჩუქა, მიხვდი? გარეცხე ხო ჭურჭელი. აიქაც რეცხე და ისევ ღმერთს მიუბრინდი და უთხარი. დიდება უფალო ხო? აი, ვიღაცას ახლა საჭმელი სულ არა აქვს და ჩვენ საჭმელი გვაქვს, ესე იგი თეფშები იმიტოა დათხრილი, ხო? ვიღაცა საჭმელი არ ქონდა და ვერ რეცხავს ის ქალბატონი, იმიტომ შივრები დაწვნენ. აი, ჩვენ რა ბედნიერება გვაქვს, ესე იგი საჭმელი მოგვეცი. დიდება ღმერთო. ავდგები და მაგალითად ერთხელ ვიტყვი, უფალო შეგვიწყალენ და ერთ თეფშის გარეცხვას, ერთ ლოცვას ჩავატან, ხო? ანუ სულ რო გახსოვდესო რა, აი, ხო, ყველგან მისი მადლია. აი ხო შეიძლება დილით წნევა გაქვს და ვერ ადგე და საერთოდ ვერ ადგე. აი სუდათავარ და რო ადექი ხო? რატო ადექი? ჩვენ რო გონია რომ თავისით არის, არ არის თავისით შემოძვიფოს. აი ვიღაცა ვეღარ ადგა. წნევა აქვს. ან ვიღაცას ცოლმა ეჭხუბა დილითო და წნევა გაუხდა 300 და განერვიულებულია, აღარ არის ადგომის ხასიათი ან რაღაცა. შენ კიდე აგემ შეუნიათ კარგად გამოიყურები. ხო, მადლობა ღმერთს უთხარი. აი ხლა უყურე მიდი მასთან გაორმაგებული რწმენით, რომ შენ ღმრთისა ხარ და რომ ეს დღე ღმერთს ეკუთვნის, რომ იგი სრულიად ახალი და ხელუხლებელია. ის ადრე არასდროს არ ყოფილაო. აი როგორც გითხარით, ასეთი დღე მოგცა ღმერთმა. ნახე რას სხვანაირი კუთხით დაგვანახა. მაშასე ეს დღე ღვთის მიერ კურთხეულია, როგორც ყოველი დღე, ეს დღეს ღვთის მიერ. ხო და მოდი ამ დღესო დაარქვი პირდაპირ ღმერთის დღეო, პირადად ღმერთის დღე დაარქვი. აი, ეხლა დილით თუ ესე გაიღვიძებ, მართლა მადლობას მოუხდი ღმერთს. გამოხალ აბაზანიდან ისევ მადლობას მოუხდი ღმერთს, ერთი ბიჭა, დიდება, რაღაცა, რაც ხა კარგად თავარო. ხო, მას ასე ვთქვით, რომ ეს ღმერთის მიერ კურთხეული დღეა, კეთევან დავარქვით, ის პირადად ღმერთის დღეა. დავარქვით. ახლა კი მოდით შევიდეთ მასში. აბა რა დღეა, როგორ, ანაირად.
ესე იგი დღეს ისე შეუდგები როგორც პირადად ღვთისგან მონიჭებულს ისე შეუდგა აბა ღმერთმა მომანიჭა ეს დღე ღმერთმა თუ მომანიჭა დავიწყებ შტოენით ან ლანძღვაგინებით დავიწყებ ეხლა ცოლს რო აუშარდება ზოგი დილიდან ეს რა არის და რაღაცა იბღვირება თავიდანვე ხო აბა ღმერთის მონიჭებული თუა მასე ხო მაშინ ეტყვი რა ლამაზად გამოიყურები ჩემო საყვარელო ეტყვი ხო იმიტომ რა აი გინდა რომ ყველას მოეფერო ხო აბა ღმერთს აკადრებს სხვანაირად შენიშვნებით დაიწყებ შენიშვნას რა უნდა სხვის შენიშვნის აბა შენი ნაკლი მოძებნე თუ აშკაცი ხარ ხო როგორც სხვა რო შენიშვნას გაძლებ აქ სიამოვნებს იმ სხვასაც ისე არ სიამოვნებს შენი შენიშვნა და ამიტომ ეს რა თქმა უნდა არ არის სწორი ვისაც არ უნდა რომ შეხვდე ისე ხვდები თითქოს მას ღმერთი ხვდებოდესო მოკლედ აი ვიღაცას ხვდები ხო აი გამოხვედი სახლიდან ხო ღმერთის დღე დაარქვი ხო ღმერთი განიჭებს ამას და უკვე ღვთისმინდობით ახარ შენ ხვდა ანი ხო ესე იგი ანი გამომიგზავნა ღმერთმა ანი ჩემო საყვარელო ეტყვი როგორ ახარ ჩემო სიცოცხლე ჩავიხუტებ ხო სხვანაირად რატო იმიტომ რომ რისი დღე არის ღმერთის დღე არის პატა მოისწრაფიშვილი გამახსენდა ლამარა შემხვდა ხო შემოსასვლელში რა უნდა გამარჯობა და გამოული მაგრამ თუ ღმერთის დღეა გამოული ლამარას ასე თბილქას არ ჩავიკრავ გულში არ ვეტყვი შენ გენაცვალე შენ რო დაგინახე გამიხარ და როგორ მიყვარხარ ხო ხო და ხომ აინც უნდა მიესალმო ლამარა და ბარემ პროფესიონალურად მიესალმეო პატა მოისწრაფიშვილის რჩევა ვიღაცას ხომ აინც ესალმები მეზობელს თუ ვიღაცა დაუკრავ თავს და უნდა გამოცდე და ბარემ მართლა მოეს აი როგორც ღმერთის დღე ისე რა ღმერთი გიგზავნის და სწავლობ ნამდვილად როგორ უნდა იცხოვრო მიხდი დროს კი არ კარგავს სულ ყველგან სითბოს და სიყვარულს თესავ რა იცი როგორ ჭირდება იმ დარაჯს ახლა შენი თბილი მოსალმება და შენი გულშიო ჩაიხუტებ ესე მეგობრული აი შენი ფუნქცია დღეს უყურე ახლა ქრისტემ აი ნახე ახლა ჩვენ როგორ უდგებითო ქრისტემ ნახე რა გააკეთა ჩვენი გულისთვის ჯვარცმა დაითმინა ხო ჯვარცმა შენც გეუ ქრისტიანი ქვია სახელად აბა დააკვირდი და შენას ამის იმედი არ კონდესო რომ შენ განსაზდეს ქრისტე დაითმესო შენ როგორც ქრისტიანმა შენი თავი შეაგუერო როგორც ქრისტემ გაიარა ის გოლგოთა და ჯვარცმა ეს არის ეს წუთისოფელი ასია მოწყობილი ამიტომ იცოდე რომ ალბათ მოგიწევს ამ დღესაც ამის განცდა რომ ეს იგრძნო რა არის როგორ დაითმინა ქრისტემ არ გეგონოსო რომ ისევ ქრისტე დაითმენსო არა შენი წილი შენ უნდა დაითმინო ნახე მერე ნახე მეორე ახლაო იცი ხო ქრისტე გეუბნება ერთ ლოყაზან რომ შემოგილაწუნებენ მეორე მიუშვირეო ჩვენ კი ასე ვართო ასე გონიაო გამარტყეს ხო მიუშვირე მეორე და ველოდები ახლა რომ მეტყვიან უი რა თამდაბალიყო შემინდეთ თუ შეიძლება რა მე ესე ჩვენ ესე ველოდებით მაგრამ ის ადგებოდა მეორესაც მოგილაწუნებსო აი ამისთვის უნდა იყო მზად ეს არის ღმერთის დრო ეს არის ღმერთის დღე ეს არის ისე მოქცევა როგორც იესო ქრისტემ გვასწავლა მიხვდით ანუ მართლა ქრისტიანებად უნდა შევხვდეთ ამ დღეს ღირსეულად ღმერთი რო გიყურებს ამაერთი აი როგორ ვასახელებ მე მას მიხვდი აი ამ რჩევებს გვაწვდის ხო და ნახეთ აი ეს დასკვნა გავაკეთოთ ღვთის საჩუქარი იქნება ყველაფერი რაც კი შენ თავზე მოხდებაო იქნება მწარეცო იქნება ტკბილიცო ზოგი მწარე იქნება მაგრამ ეს მწარეც საჭიროა შენთვის ღმერთმა არიცის ჩვენ რა ყოველთვის ტკბილი გვიხდება ზოგჯერ მწარე არ გვიხდება მერე რო გავაანალიზებ ის ტკბილი ამ ჯერ მწარე ჭამე კვლავ ტკბილი ანუ თუ მწარე არ წამოვიდა ტკბილი როგორ იქნება ან სულ ტკბილი რო იყოს ტკბილის რაღა ფასი ექნება ხო ეს ყველაფერი გათვლილი აქვს მას და ნახეთ რას ამბობს მაშინ ყოველი ადამიანი რომელსაც შევხვდები ღვთის საჩუქარი იქნება შენთვის აი შევხვდი ვიღაცას ჩათვლი რომ ღმერთმა გამომიგზავნა ანი გამიხიმა მიყვარხარ მითხრა ესე იგი ტკბილი მივიღე უფლისგან მადლობა უფალო ეს როგორ ჩამეხუტე უფალო ჩავიხუტე ხო მაგრამ აგერ იმან გამარჯობა არ მითხრა ეს მასწავლებელი არ მიყვარს მითხრა ხო აგერ მწარე შემხვდა მიხდი ანუ ხან მწარე მოდის ხან ტკბილი მოდის და ნახე როგორ არის
მოგწონს თუ არ მოგწონს, წარია თუ ტკბილია, იგი მაინც ღვთის განსაკუთრებული საჩუქარია პირადად ჩვენთვის. და თუ სწორედ ასე მიიღებ მას, მაშინ ყოველგვარ ვითარებასთან გამკლავებას შეძლებ. მიხვდით? ანუ ცხოვრება ხო სულ ამისგან შედგება. სულ ტკბილი წარი არ არის, მაგრამ შენ თუ ასეთი განწყობით შეხვდები, რომ ამას ღმერთი გიგზავნის, ეს შენ სულ სჭირდება, კი მწარია, მაგრამ შენ სულ სჭირდება, ამის მიმღებით ძალიან ადვილად გახდები. დიდება უფას, ამას იცი რა ქვია? ადამიანმა რომელმაც ნებები უკვე მოიშორა გულიდანო, ნახეთ როგორ წერია, განსაცდელშიო მადლობს უფალს. უხარიაო განსაცდელი. რატო იმან იცის, რომ ის მწარე მისი სულის განსაკურნებლად დაუშვა უფალმა. ესე იგი უფალს ახსოვს, ესე იგი უფალს უყვარვარ და არ გამხდის მარტო ეს ფრაზა ბედნიერს, უფალი ჩემზე ფიქრობს, ჩემი სულის გაწმენდას, ესე იგი 64-ისთვის უნდივარ და არ გამხდის მარტო ეს ფრაზა ბედნიერს და თუ მე სიკეთეს მოვივლენს და რაღაც ჩემთვის ტკბილ სათუთ გრძნობას, ეს უკვე გახალისება იქნება ჩემთვის. ხო და სიხარულის დროს კი თავშეკავებული ხდებაო ადამიანი. აი ასე. ეხლა დავამთავრებ პატარა და მე მოგცემს კითხვის უფლებას. თუ ღვთის სახელით ივლი მთელ დღეს, რომელიც პირადად მისი ხელიდან ასეთი ხასხასა და ახალი მიიღე კურთხევით, რომ გეცხოვრა მაშინ შეძლებ რომ ლოცვა და ცხოვრება ჭეშმარიტად, ლოცვა და ცხოვრება. ხო ცხოვრობს უხვალლოცულო, ლოცვა და ცხოვრება ჭეშმარიტად მონეტის ორ მხარედ იქცევა შენთვის. ანუ განუყრელი იქნება შენთვის ლოცვაც და ცხოვრებაც. გასაგებია და ბოლოს დასკვნა. მაშინ უკვე ერთი ამოსუნთქვით იწყებ ლოცვას და მოქმედებას, იმიტომ რომ ყოველი ვითარება ერთი მეორეს რომ მიყვება ღვთის კურთხევას საჭიროებს. ანუ მიხვდით ახლა დასკვნა რა არის? დასკვნა ასეთია, რომ უფლის შენთან მყოფობა რო არ დაკარგო დღის განმავლობაში. დაარქვი ღმერთის დღე, მიეჩვი ამას, ცუდი მოვა, მწარე მოვა, თქვი დიდება უფალო, ეს შენი დღეა და ესე იგი შენ გამომიგზავნე, ესე იგი ჩემი სულის განსაკურნებლად დაუშვი და თუ ტკბილი მოვა, მით უმეტეს დიდება და მადლობა ღმერთს, რომ მე მომეფერე უფალო, თუმცა მე ამას არ ვიმსახურებ. და ასეთი პრინციპით მიდგომა ნებისმიერ სიტუაციას შენთვის ესე იგი ადვილად გადალახაო, მოკლედ და მისაღები გახდება. ვეფხის ყაოსნობაზე. დღეს ლოცვაზეა ახლა იცით ლაპარაკი და როგორ ლოცულობენ ვეფხის ყაოსნის გმირები, აი ეს დღეები ეს გვექნება. ვიმოწმებ ღმერთსა ცხოველსა, მათებრი არ ვინ შობილაო. აი ღვთის ღმერთს ვიმოწმებ, რომ ასეთია გულითა ღმერთსა ადიდებს ავთანდილ ცრემთა მდენელი. თქვა ღმერთო გმადლობ, რომელი ხარ ჭირთა მომალხენელი, ყოფილი, მყოფი, უთქმელი, ყურთაგან მოусმენელი და წყალობა თქვენი იჩქითად არ ჩვენი გადმომფენელიო. ღმერთი არის ყოფილი, ანუ რომელი იყო უწინარე საუკუნეთ, ანუ რომელიც სულ არის, ხო? იყო და არის და იქნება. ყოველთვის იყო ვინაიდან იგი არის დაუსაბამო. ეს ხო ვისწავლეთ. ანუ დასაწყისი არა. წარმოუშვი. არ და მისი შობა არ მომხდარა, იმიტომ თვითონ სხვა და წარმოუშვი. მარტივი და უცვლელი თავის მარადისობაში. ღმერთი არის მყოფი, ანუ რომელი არსებობს და ეს არსებობა მისი არის მუდმივ ყოფობაში. და ეს არის უცვლელი ყოფი აწმყო. ანუ როგორც გრიგოლ ღვთისმეტყველი იტყო და ღმერთი ყოველთვის იყო, არის და იქნება. ანუ უკეთ რომ თქვათ, ყოველთვის არის. ეს არის ვიქტორ ნოზაძის მოსაზრება ლოცვასთან დაკავშირებით, ეს თემა მან აგვიხსნა. ასმათ თქვა ღმერთო, რომელი არ ითქმი კაცთა ენითა, შენ ხარ სავსება ყოველთა. აღვავსებ მზებრ ფენითა. გაქო, ვიდ გაქო, რა გაქო, არ საქებელო სმენითა და დიდება შენ და არ მომკალ ამათთვის ცრემთა დენითა. ესე იგი რომ ნახეო ესენი გამარჯვებული და დაბრუნებულიო, ისე რომ არ მომკალი რომ ესენი ერთად არ ავნახეო. დიდებას წირავს ღმერთს. იცის რომ ღმერთის ნების გარეშე არაფერი არ ხდება.
ნესტან დარეჯანს ეხვევის პირსა აკოცებს სპირითა უბრძანა ჩემო ვაგლახმე შენცა აგავსე ჭირითა აც ღმერთმან მოგცა წყალობა ცან მისი არ სიძვირითა და მე გულსა შენსა ეზომსა არ ვიცი გარდვიხდი რითა რითი გადაგიხადო არ ვიციო ასმათ კადრა მადლი ღმერთსა ვარდნი ვნახე არ დაზრულნი ბოლოდ ასრე გააცხადნა გოვნება მან დაფარულნი სიკვდილიცა სიცოცხლედ მიჩნს ოდენ გნახენ მხიარულნი სჯობან ყოველთა მოყვარულთა პატრონ ყმანი მოყვარულნიო ესე იგი პატრონი და ყმარს რო ერთმანეთი უყვარსო აი ეს სიყვარული ჯობია ყველაფერს რაც კი არსებობსო აქ გადმოცემულია მადლიერების განცდა უფლის მიმართ რომ ვართ მშვიდობით რომ დავამარცხეთ ბოროტება და ვხარობთ ერთობითო დასკვნის ნაწილშია ეს უფლის წყალობაა და არა ჩვენი დამსახურებაო ვამბობენ ასმაც არ ყოფნის სიტყვა გამოთქვას თავისი სიყვარული და მადლობა უზენაესის მიმართ ბოლოს ავტორიც დასცენს ამაზე კარგი რა არისო როცა პატრონ ყმანი სიყვარულით არიანო ერთმანეთთან აქ ნაგულისხმევია ნესტანისა და ასმათის ერთობა იმიტომ რომ ასმათი ხო ნესტანის მომსახურეა პირველ რიგში და უფრო კი უფლისა და ვეფხის ტყაოსნის გმირთა ერთობა და სიყვარული უფალს ყველა უყვარს და ყველას განხთობა და ნეტარება სურს მარადისობაში მაგრამ მისცა რა ადამიანს თავისუფალი ნება ამ უკანასკნელმა თავად უნდა გააკეთოს არჩევანი კი მხოლოდ ორია ბოროტება ან სიკეთე ეშმაკი ან ღმერთი როგორც ღმერთს ყველა ადამიანი უყვარს და ყველა სიკეთე ახარებს ასევე ეშმაკს ყველა ადამიანის სულს და სურს ყველა დაიღუპოს სულიერი სიკვდილით მოაკვდინოს და გაამწესოს მარადიულ სატანჯველში ამიტომაც ბრძენი და კაცთმოყვარე შოთა ამბობს რომ არაფერია იმაზე სათნო და საამო როცა ადამიანი აირჩევს უფლის გზას განიწმინდება ცოდვათაგან და დაიბრუნებს თავის სამყოფელ უფლის წიაღში აღადგეს პირველნელ კავშირს ღმერთთან სადაც საზრდო სულისა იქნება სიყვარული უფლისა და საზრდო სხეულისა იქნება სულის სიწმინდე და სისპეტაკი ანუ ის პირველნდელი დაბრუნდება როცა სამოთხეში სული იღებდა საკვებს ღმერთთან ყოფობით და ძალას სხეულს გადასცემდა სული ანუ ენერგიას სასიცოცხლოს სული გადასცემდა სხეულს აი ეს რო დაუბრუნდება ადამიანს ამაზე კარგი არაფერი არ არისო მოკლედ დასკვნა ვეფხის ტყაოსნობა არის ღმერთისთვის მიძღვნა ღმერთი ცხოვრება ანუ კიდევ ვიმეორებ ცოცხალი ლოცვა ანუ ღმერთს რო სიცოცხლეს მიუძღვნი აი რო დააწესებ ეს ღმერთმა გამომიგზავნა ტკივილია იტყვით ტკივილი გამომიგზავნა სიტყვა დიდება უფასეთყვი იმასაც სიყვარულით მიიღებ და ამასაც რუდუნებით მიიღებ აი ეს არის მინდობა ბოლომდე გადავდივართ ბოლო დასკვნით ნაწილზე არის შინაარსი ბევრი არაფერია მოსაყოლი მაგრამ მოგიყვებით მოკლედ დაბრუნდა ავთანდილი როსტევანი დახვდა როგორც ჩობელი მამა ჩაიხუტა გულში გამოკითხა აბა რა ხდება თქვენსგან როგორ ხდება და ამანაც მოუყვა მოკლედ ესეა ჩვენი საქმე და ასე ვთქვათ ასე აუხსნა რომ მოიტანა ეს ამბავი რაც დაავალეს თინათინიც იქ არის და თინათინი ეუბნება აბა მომიყევითო რა ხდებაო და ეუბნება რომ ნახე ესე შეყვარებული კაციო რომელიც ძიისო და ისე უყვარსო თავის სათბ რომელიც გასტაცესო რომ ტირისო ხო კარგიო უთხრა და რა გადავწყვიტეო და ავთანდილმა უთხრა მე რო არ წავიდე და არ მიეხმარო მე ისე არ შემიძლიაო და თინათინმა მოუწონა ეს საქციელი ხო და გადაწყვიტა რომ ავთანდილი წავიდეს თინათინი უშვებს მაგრამ როსტევანი არ უშვებს და რო უთხრა მხლებელთან წადი ერთი კითხე გამიშოსო ის გაბრას და როგორ გაბედი ამისთვის მოსვლაო ავთანდილს როგორ შეველევი მაგაზე ძვირფასი ვინ ამყავსო ქვეყანაში ამიტომ აღარ მითხრათ ეგ მეორედ ანუ უარი უთხრა ხო და ამიტომ ისღა დარჩენოდა რომ რა ვქნა უნდა მივეშველო არ შემიძლიაო და ამიტომ თავის ყველაზე ძლიერ მეგობარს შერმადი ჩააბარა ყველაფერი და უთხრა მე უნდა გავიპარო და აბა შენ მიხედე აქაურობა შენ გნიშნავ ამ ყველაფრის ხელმძღვანელად ჩემს სახლკარს შენ უპატრონე და თუ მეფესაც რამე დაჭირდა შენ უნდა
ასე თქვა უხელმძღვანელო სანამ მე ჩამოვალო და ასე დაშვა ხო შერმადინი ბოლოს ეუბნება რომ მეც წამიყვანეო იმიტომ რომ მინდა რომ შენს გვერდით ვიყო რა თქმა უნდა ერთგული ვაშკაცია და არაო ეტყვის ასეთ სიტყვებს რომ როდესაცო ესე იგი ველად გაჭრა მიჯნურ თხვედრიაო მიუგვავთანდილმა ჩემზე ნუიდარდებ მტერი ქეთს ვერ მომახრევინებსო ესე იგი მარტო უნდა წავიდეო მოკლედ და შენო დარჩიო რომ ჩაგაბარე ყველაფერიო მიმიხედეო და მოკლედ მეო მივხედაო და ასე დაშორდებიან ერთმანეთს და მოკლედ ავთანდილი წავიდა ტარიელთან აი აქ გავჩერდი უნდა ორი მორალი დავამატოთ დღეს და დავამთავროთ პირველი კაცი ბრძენი ვერ გასწირავს მოყვარესა მოყვარულსა აბა ნუ ჩქარო კაცი ბრძენი ვერ გაწირავს მოყვარესა მოყვარულსა ესე იგი თუ ბრძენია კაციო ის არ მიატოვებს განსაცდელში კაცო ნახე და მეორე სიცრუე და ორპირობა ავნებს ხორცსა მერმე სულსა სიცრუე და ორპირობა ვიცით ხო ღალატია და ესე იგი ტყუილია ადამიანს რომ ესე იგი მოატყუებ და გაწირავ და უღალატებ და ჯერ რას არგებსო ანდრია აბა ჯერ რომელს არგებსო ავნებსო ხორცს და მერმეკიდეს ავნებს დააკვირდით როგორ იყო ავნებს ხორცსა მერმე სულსაო ჯერ სხეულს ავნებსო და მერე სულს ავნებსო შოთა ტყუილად არ დაწერდა მაგას ესე იგი ჯერ სხეულს ავნებსო მერე სულს ავნებსო ზიარება როგორ არის ჯერ საჭიროება სულისა და ხორცისა იგივეა საკურნებელი ჯერ ვისთვის არის იქ პირიქით არის იქ ჯერ სულისთვის არის და მერე სხეულის და ცოდვა ჯერ ესე იგი ავნებს სხეულსაო და მერე სულსაო აი ხედავ როგორ ყოფილა ცოდვას როიდან ჯერ ესე იგი აქ ესე უწერია ნუ სიცრუე და ორპირობაა ესეთ სიცრუე და ორპირობა ავნებს ხორცსა მერმე სულსა ეტყობა ქენჯნა რო დაეწყება და ცუდად რო გახდები აი სხეულითაც რო ცუდად გახდები